სახელფასო დანამატების სახელმწიფო მოხელეებს მიმდინარე წელს ბათუმის მერიამ პრემიის სახით 659000 ლარი გასცა. ყველაზე დიდი თანხა ქალაქის მერმა რობერტ ჩხაიძემ მიიღო, მას 5 თვის განმავლობაში პრემიის სახით 8000 ლარი დაერიცხა. ქალაქის მერის ხელფასი თვეში 2750 ლარს შეადგენს, ყოველთვიური პრემია კი 500 ლარით განისაზღვრება. თუმცა მარტსა და მაისში მერის პრემიამ ხელფასი 150% შეადგინა. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელთან ერთად სოლიდურ პრემიებს მისი მოადგილეები და ადმინისტრაციის უფროსიც იღებენ. ბათუმის მერის სამმოადგილეს სოლიდური პრემია ყოველთვიურად ერიცხება. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელის მოადგილემ დავით სამნიძემ, რომლის ხელფასი 2050 ლარია, 5 თვის განმავლობაში პრემიის სახით 5000 ლარამდე მიიღო. ჩხაიძის კიდევ ერთმა მოადგილემ დავით ლეკვეიშვილმა 6835 ლარი. ბათუმის მერის მესამე მოადგილეს ჯემალ ანანიძეს კი 5 თვის განმავლობაში 7000 ლარამდე დაერიცხა. ჯამში მოადგილეების პრემიამ 19000 ლარს მიაღწია. მერის ადმინისტრაციის უფროსის გელა მახარაძის ხელფასი 1650 ლარია. პრემიამ კი 5 თვის განმავლობაში 7425 ლარი შეადგინა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევენ, რომ პრემიების დარიცხვის მიზეზი შესაძლოა ნაციონალურ მოძრაობაში შემწირველების რაოდენობის გაზრდა იყოს. და გამორიცხული არც ისაა, რომ ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა პრემიების წინასაარჩევნოდ კიდევ გაზარდოს. გვაინტერესებს უკვე ინფორმაცია გქონდეს, რა თანხები აქვთ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ თვითონ დავსვათ კითხვები. ხომ არ არის ამადგან რომელიმე თუ აღმოჩნდა შემოწირვალი, ხომ არ არის ეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან პარტიაში გადასული თანხა. პრემიების გაზრდას თანამდებობის ბოროტად გამოყენება დაფასებს საკრებულოს წევრი ქრისტიან დემოკრატი ნაძი ქობულაძე. მიუხედავად იმისა, რომ კანონი არ გრძალავს საკუთარი თავისთვისაც კი პრემიის დანიშვნას, მე ვერ წარმომიდგინე, რატომ შეიძლება ასე ზედმეტად დადებითად შეაფასო საკუთარი მუშაობა და საკუთარ თავს ყოველთვეში ასობით ლარი პრემია დაურიცხო. ბათუმის მერიაში გაზრდილ პრემიებზე კომენტარს არ აკეთებენ. ბათუმის მუნიციპალიტეტმა გასულ წელს პრემიის სახით 414 ადამიანზე 1 000 000 ლარზე მეტი გასცა. ამ თანხიდან 80000 ლარამდე მერმა, მისმა სამმა მოადგილემ და ადმინისტრაციის უფროსმა მიიღეს.